გავრცელდა საქართველოს მსოფლიოს მიერ, მე იმედი მაქვს, რომ ეს არ არის სრულყოფილი და ზუსტი ინფორმაცია და ასევე იმედს ვიტოვებ, რომ ბატონი გოგი გააკეთებს ამასთან დაკავშირებით კომენტარს და იტყვის საკუთარ პოზიციებს და საკუთარ მოსაზრებებს და აზუსტებს. მე ვაცნობიერებ, რომ ეს სერიოზული ბრალდებაა და ზუსტად იმიტომ ამბობ, რომ იმედი მაქვს, რომ მედიაში ზუსტად ისე არ აისახა, როგორც ბატონმა გოგი თქვა. კომპრომატების ომი ხომ არ დაიწყო წინასწარ? და გეთანხმებით, ეხლა ამასთან დაკავშირებით წინასწარი, ასე ვთქვათ, შეფასებების გაკეთება არ მინდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში სწორედ რომ კომენტარის გაკეთება მართებს ბატონ გოგის და არა ჩვენ.